სად გაქრე ბიჭო? ვინე? უკან ამოვიდა. You're coming with me. It was good. აი, და მე ნამუსი არა გაქვს. რა ნამუსი, ხა ისე თქვენ და გადარჩა, უკვე ის ტიპი რო ყავს. გადმოშვა შენი დრო, სასწაულს გადმოვიდე. სერვის ფრაზა გამახსენა. You can't run from heaven. ვა, кайა. ვია. Last chance. ოდი, come on, ახლა. Surprise, motherfucker. აჰა, кайა. შენ მოვას, მოვას, არის ის ბოქი. როგორ მევასება, ეტა? Dan direkt mit der Kasse wollte mir der. Hallo. Hallo, hallo. Wie ging's da? Wie ging's da Kollektori? Ah. In der Islamozi. Wie kom? Wird die Deni werden nach es? რა იყო იმას 5 კოლექტორი? აა შიტ. მოვიდა ვენომა. ვენო შეყდა შეცნე აქ. მე შეყდა. კენკი დეგი უ. ოკეი. ბაზარი არა, მე ესე კიდე ბაზარია. მე უნდა შეგამოვი. რატო შენი კოლექტორი მიწა? ამანები თავში აკეთე. ჩვენი კოლექტორი მიშოთებს. არა მაშკარა ჩვენი მოტივაციის. მე მე ისე ყავა. მას კონტროლია დავიდა ხაო. ჩვენთან უკვე შორსაა ისინი. აი, ნახოთთან უნდა. ჩვენი კოლექტორი მუშაობდა. ლოდ. ადა ოპ. ვი ვი ვი. ფაკ. ფონ. The fuck. ვინ არის ჩვენი კოლექტორი? აი ბიჭო, ჩვენი კოლექტორი ვინ? აა შენი რა. აჰ. ლოუდ მეტი, what up? What the bitches? მე სნაიპერი მედიკი. კი ამას რა დაკა? ხოჩი, რა გასწავლ ხო? ვინ ხილავდა? მე. მე რატომ დამწიო შემოვა გავჩეკე. გადაეფარე ის სადგილას შეხვდა. და მოუხდა სახე. როგორ დავდავი იმას? გადაეფარე რაღაცას. დავიდა ხოლმე ხილავდა გაჩერდი. აუ, რა დამწიო.
არა არა მელექს მაომი არა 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 შიტს ე ვინ არის და ე ამან მოკლა მოიჩი სიო ამ სახლს მიმახსნი მახსნი not today you are in the Twitch denied როგორი იყო მელე ჰა აი არაღი დავითრიე ვიღაც სახლში. აი ბაზი გააღარ მას. კაპჩურ კაპჩურ კაპჩურ. ერთი ხილი აღა გახდა. აა Mm-hmm. That's what I'm saying.